მიოსალმები თინაბო კუჩავა, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში. ბუნებრივია უნდა დავიწყოთ ბრალის დამძიმების, უფრო სწორად, ბრალის წარდგენის თემით, რა შეცვლის საქმეში პროკურატურის დღევანდელი ბრიფინგი, ინფორმაცია რომელიც გავაცანით მაყურებელს. Მოგესალმებით, აქამდე საკმაოდ აბსურდულ მდგომარეობაში ვიყავით, იმიტომ რომ ადამიანებს, რომლებსაც ივანიშვილის რეჟიმი ბრალდებდა ვითომ ამ დანაშაულში თანამონაწილეობისთვის ყავდათ დაკავებული, მაგრამ ამ დროს ბრალი არ იყო წარდგენილი პრეზიდენტ სააკაშვილის მიმართა, ეს ბუნებრივია უკავშირდება ივანიშვილის რაღაც პარანოიულ შიშს იმის, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი გამოჩნდება კამერებთან მეორე ტურის წინ და ამას ექნება ძალიან სერიოზული მამობილიზებელი ეფექტი, ამიტომ დაინიშნება პროცესი. Რამდენად არ გვაქვს ინფორმაცია? Რამდენად ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ეს პროკურატურა და რა იქნება ამ მიმართ? Რამდენად ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ისინი გეგმავენ რომ ეს მოხდეს ნოემბერს, თუმცა მე რა თქმა უნდა ვფიქრობ რომ მანამდე რადიკალურად განსხვავებულ მოცემულობაში აღმოჩნდება ხელისუფლება, იმიტომ რომ მას ექნება წაგებული თბილისი და პრაქტიკულად ყველა სხვა მსხვილი ქალაქი საქართველოში მეორე ტურის შედეგად, შესაბამისად ის იდგება მთავარი პოლიტიკური ამოცანის ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ჩანიშნის წინაშე და ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს ბუნებრივია რადიკალურად შეცვლის ასევე მათ დამოკიდებულებას ახლანდელი პატიმრობის მიმართ, რომელიც ბუნებრივია პოლიტიკურ მოტივზე არის დაფუძნებული და ეს დაადასტურა მათ შორის იმ ძალიან მკაცრმა წერილმა, რომელიც განცხადება მათ შორის ევროპარლამენტარების წერილს ახსენებთ, როცა საუბრობთ სააკაშვილის გათავისუფლების გზებზე და იმაზე რა შეიძლება იყოს შეცვლილი თუნდაც მეორე ტურის შემდეგ. ადვოკატები მაინც ამბობენ შეწყალებას პრეზიდენტ ზურაბიშვილის მექანიზმს, რაც არ ვიცი რამდენად სავარაუდოა და ევროპარლამენტარების წერილში გამოჩნდა ასეთი რამ, რომ ევროპული სასამართლოთი გადავწყვიტოთ საქართველოს მომავლისთვის უნიშნავანი საქმე, რადგან ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოსთვის არის ეს საქმე გადაცემული, აი ეს რამდენად რეალისტური გზა ამ შემთხვევაში ამ მექანიზმზეც ვკითხარით. თამარ, ჩემი აზრით ყველაფერი რეალისტურია, რისი პოლიტიკური ნებაც არსებობს, იმიტომ რომ ჩვენს ყველას ძალიან კარგად გვესმის, რომ რეალურად მართსაჯულების სისტემა ამ ქვეყანაში არ არსებობს, რომ ბრალი და არც მსჯავრი არაფერ კავშირში მართსაჯულებასთან არ არის, რომ ეს არის პოლიტიკური მსჯავრი და ბრალი და შესაბამისად პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული. ბროდა ქალის კონკრეტული მექანიზმი რამდენად ეფექტურია, ეს არის საინტერესო. სამართლებრივად ნონსენსია უდღეს მიხელ სარჯულაძე ამბობდა, რომ აი სტრასბურგს დაველოდოთ და მანამდე გავათავისუფლოთ. როგორც ჩანს, ეს არის გამოსავალი, რასაც ხედავენ. რა თქმა უნდა, ეს არის გამოსავალი, იმიტომ რომ არსებობს ტოტალური უნდობლობა ამ მართსაჯულების სისტემის მიმართ. ერთ მართსაჯულების სისტემა გახდა სწორედ იმ მიზეზი რომ საქართველოს დაკარგა 75 მილიონი ევრო და მომავალში სამწუხარო დაკარგავს კიდევ ძალიან ბევრ სხვა სიკეთეს. ჩვენ ყოველთვის რა თქმა უნდა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს ვეუბნებით ხოლმე რომ ეს სანქციები იყოს ტარგეტირებული, ანუ მიზნობრივად იყოს განხორციელებული კონკრეტულად ივანიშვილის რეჟიმის და მის გარემოცვის გარემოცვაზე, მაგრამ ეს და ამის და დიდი პრაქტიკა რა თქმა უნდა არსებობს სხვადასხვა ქვეყნებში, არამხოლოდ ევროკავშირის მხრიდან, არამედ ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ვნახოთ რომ წინა შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში ეს 75 მილიონი სწორედ საქართველოს მოქალაქეებმა დაკარგეს ივანიშვილის რეჟიმის მოქმედებების გამო, ხო? და ეს მოხდა მართსაჯულების სისტემის გამო, იმიტომ რომ არ გვაქვს მართსაჯულების სისტემა. კენგურუს სასამართლოებს ეძახიან, ასე ვთქვათ, ასეთ სასამართლოებს სოფლიო სხვადასხვა ქვეყნებში, სადაც რეალურად სასამართლო არ არსებობს, სადაც პოლიტიკური მოტივით ხდება პოლიტიკური ოპონენტების დაკავება. ასეთი გარემოა მაგალითად ჩვენს ჩრდილოეთით, რომლის მიმართაც უკვე რაღაც ღიად მიიღწვის საქართველო და უწევს ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანს, რომელიც ცოტა ხნის წინ იმყოფებოდა საქართველოში, რომ შეახსენო საქართველოს, რომ ყოველად მიუღებელია მათ შორის 3+3 ფორმატი, რომ ჯობია რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ეს კი არ შეახსენოს, არამედ თავად საქართველოს მთავრობა იყოს ისეთი, რომელიც რეალურად ევროპარლამენტარები ვახსენეთ და ბუნებრივია მათ ახლა ჩვენ სხვა მოწმობის ხოთ ეს არასამთავრობო სექტორთან იყო შეხვედრა, რა გავლენა მოახდინა სააკაშვილის ჩამოსვლა მარჩევნებზე, რა გავლენა აქვს მას დღეს უკვე ციხეში მყოფ მესამე პრეზიდენტ საარჩევნო პროცესზე, მაშინ როცა ის პოლიტიკურ პროცესთან, მათ შორის თქვენი პარტიის საქმიანობასთან არის უფრო ახლოს. მისი ყველა წერილი ციხიდან შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარი გეგმა ამინიშნება პროგრამა ითქვე, რა პასუხი გაქვთ ამ კითხვაზე? ეს გავლენაზე ძალიან ბევრ ადამიანს კონკრეტულად პარტიის გადაწყვეტილებებზეც და ზოგადად ძალიან ბევრ ადამიანს, მათ შორის ოპოზიციურ სპექტში, იქნებოდა ეს იგივე 2016-ში თუ საქართველოს უახლესი პოლიტიკური ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე ჰქონდა ხოლმე ილუზიები იმასთან დაკავშირებით, რომ ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლის უმრავლესობა შეიძლება წასულიყო სადმე სხვაგან და არა ერთიანი ნაციონალური მოძრაობისკენ, მაგრამ მათ შორის ამ არჩევნებამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ამ რეჟიმის
alternativas. Da, ერთადერთ შანს ამ რეჟიმის ჩანაცვლების ხედავს ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩეველი სწორედ ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში და სწორედ პრეზიდენტ სააკაშვილში. Ამიტომ, რა თქმა უნდა, მისი ფიზიკურად აყოფნა არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მამობილიზებული ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლისთვის. Ჩემი აზრით ეს ასევე არის პერსონალური თავგანწირვის მაგალითი ნამდვილად, იმიტომ რომ მან ბუნებრივია იცოდა, რომ მას ელოდებოდა პატიმრობა, მაგრამ ის წავიდა ამ რისკზე და ახლაც ამბობს, რომ ჩემი თავისუფლება არ არის მთავარი. Ჩემი შიმშილობა და ჯანმრთელობა და თუნდაც სიცოცხლე არ არის მთავარი, აქ მთავარია საქართველოს გადარჩენა და ნამდვილად ასე უყურებ, შემიძლია დაგიდასტუროთ მათ შორის, როდესაც ვიყავ იმასთან შესული ციხეში, რომ ეს არ არის ლიტონის სიტყვები, ეს არ არის რაღაც პიარისტვის განკუთვნილი სიტყვები, ის მართლა მას ჯერა და აბსოლუტურად ვიზიარებ, რომ ეხლა არის წყალგამყოფი მომენტი, როდესაც საქართველოს მოქალაქეებმა უნდა თავად განსაზღვრონ ამ ქვეყნის ბედი. Ასე საუბრობთ მის გავლენაზე ზოგადად რაღაც ევროპული პერსპექტივის მქონე პროცესზე. Ne-am și întors și tu bolum de ce ai partia așa e ceva am răspuns საბჭოურ mă kitret konkretulat partiis gadatsqotilebebze mis gavlenis shesakheb radgan qola tsarilshi aris mimartuleba garkveuli gegma motsemuli aset shtabetdileba rcheba es asia tu ara itsit raris me minda kitkhat rom absolutur tankhvedrashia ekhla ertian natsionalur mozdraobis svada sva liderebis da matchoris tampudznebeli tamjdomaris da moshimshile prezidentis khedva ისევე როგორც ახლანდელი თავმჯდომარის და თითოეული ჩვენთაგან შეხედვა იმასთან დაკავშირებით თუ როგორ მოიგებს ოპოზიცია მარჯვენას. Ეს არის შემრიგებლური გზავნილები, ეს არის უარი რევანშზე, ეს არის პოზიტიური დღისწესრიგი და ეს არის ერთობა. ერთობა, რომელიც ასიცოცხლოდ ჭირდება დღეს ოპოზიციას. Რომ თემატურად მიმართავს ხოლმე სხვადასხვა ჯგუფებს, იყო მიმართვა პედაგოგების მიმართ, საჯარო მოხელეების მიმართ. Ძალიან საინტერესოა ის, რაც ხდება საპატრიარქოსთან მიმართებაში. Უმწვავესი გზავნილებია, ეუბნებიან, რომ პირადი მტერია უნდა მოვიკვეთოთ, დღეს მეუფე გიორგი იყო, რომ მას თქვა, რომ მხეცივით იქცეოდა და არ უნდა იყოს პოლიტიკაში და პარალელურად ხედავთ თავად სააკაშვილის პასუხს ამ ყველაფერზე, მათ შორის იმაზე, რომ ჯვრის მატარებელია და არ უნდა უბრალოდ მენტარებას და ძალიან საინტერესო, მოდი გავაერთიანებ, ძალიან საინტერესო იყო, რომ მას აქვს თანხმობა სინოდის პოლიტიკასთან, სხვა ეკლესიებთან მიმართებაში. ეს იყო დამბნეველი, აქ იგულისხმებოდა თუ არა უკრაინის ავტოკეფალიის თემა. Ჩვენ ხედავთ ახლა ერთგვარ პრაგმატულ პოლიტიკას, რომ არ გავანაწყენოთ მრევლი, არ გავანაწყენოთ საპატრიარქო. ხო, ნუ არ ვიცი ხა ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მიმძიმს ამის თქმა, იმიტომ რომ მეც მართლმადიდებელი ქრისტიანი ვარ და ყოველთვის ძალიან თავშეკავებული ვარ ხოლმე პირდაპირ გეტყვით ნებისმიერ ჩემს კომენტარში საპატრიარქოსთან მიმართებაში, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მგონი პრეზიდენტი სააკაშვილი უფრო ქრისტიანულად იქცევა, ვიდრე ზოგიერთი მღვდელმთავარი. ბუნებრივია, მე არ გულისხმობ ყველას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ღირსეული მღვდელმთავარი მყავს საქართველოს ეკლესიას და ისინი ძალიან სწორად საუბრობენ სწორედ შერიგებაზე, ერთობაზე, იმაზე, რომ ერთადერთი გამოსავალი ამ ქვეყნისთვის ახლა შეიძლება იყოს სწორედ მიტევება და ძალიან საინტერესოა სხვათა შორის ის, რომ ეს ხაზი გაზდევს მათ შორის ევროპარლამენტარების განცხადებებს და მე მგონი საქართველოს მოქალაქეები ამ ბმას და ამ სიმართლეს ძალიან კარგად დაინახავენ, რომ ქვეყნის შიგნით საღად მოაზროვნე, ისე როგორც ქვეყნის გარეთ საღად მოაზროვნე და ამ ქვეყნის რეალური მეგობრები თანხმდებიან იმაზე, რომ ახლა მხოლოდ შერიგება და ერთიანობა არის ამ ღრმა კრიზისიდან გამოსავალი ერთადერთი ქვეყანა, თამა, რომელმაც შეიძლება იხეიროს და რომელსაც უნდა ამ ქვეყანაში ურთიერთდაპირისპირება, ძალადობა, სიძულვილი, შუღლი, ის, რასაც აღუივებს პირდაპირ ქართული ოცნება და სამწუხაროდ ამას ხელს უწყობს ზოგიერთი, მათ შორის საეკლესიო პირი, ეს უნდა ვის? ეს უნდა მხოლოდ და მხოლოდ ვლადიმერ პუტინს. დასაგებია თქვენ თვით, რომ ქრისტიანული სააქციელია, ვთქვათ, რომ პერსონალურ კრიტიკას არ უპასუხო პერსონალური კრიტიკით ან პერსონალური შეურაცხყოფით. აქ ამიტომ გამოუყავი სწორედ უკრაინის ავტოკეფალი ის თემა, რადგან ეს არ არის პერსონალური ურთიერთობის საკითხი, ძალიან ბევრი კონტექსტი აქვს, გეოპოლიტიკური კონტექსტიც და ამ ფრაზამ გამოიწვია კითხვის ნიშნები, რაც წერია, რომ ის მხარს უჭერს სინოდს ყველა ძირითად საკითხში, მათ შორის სხვა ეკლესიებთან ურთიერთობაში. Იგულისხმება აქ უკრაინის ავტოკეფალია, რადგან ანდრია ჯაღმაიძე ამბობდა, რომ აი ნაციონალური მოძრაობა არ მგონია რომ იგულისხმებოდეს, თუმცა ვერ გეტყვით და არ მინდა რომ განმარტო ახლა ადამიანი რომელსაც არ აქვს პირდაპირი წვდომა მედიასთან და შესაბამისად მხოლოდ იურისტების მეშვეობით და ახლა რამდენთაც მე მქონდა ინფორმაცია პარლამენტარებსაც შეიძლება შეგვეზღუდოს მასთან შესვლის უფლება, რაც მე ვფიქრობ რომ არის სრულიად მიუღებელი, იმიტომ რომ ეს ღია კომუნიკაციის
არხის არსებობა ჩვენთვის მისი თანამებრძოლებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ მე არ მსურს რომ მოვახდინო მისი სიტყვების ინტერპრეტაცია, დამერწმუნეთ რომ მას რომ სურდეს უფრო ღია ტექსტებით საუბარი, ამას გააკეთებდა თავად მათ შორის იმ წერილებში, რომელსაც კრიტიკა დაიჭირა დაიმსახურა მათ შორის მეტარ მხარდამჭერებში სასულიერო პირებშიც. კარგი, დამოვწეროთ ეს თემა. ტაქტიკა მეორე ტურის წინ, პირველი ტური იყო ოპოზიციისთვისაც რეფერენდუმი, მეორე ტურის წინ ნახეთ რომ გამოჩნდა ბანერები, კონკრეტული დაპირებები, სოციალური მიმართულება გააქტიურდა და ნახეთ პასუხიც ამ თემაზე კახაკალაძის მხრიდან. აი, ჯერ ტაქტიკაზე გვითხარით, შეცვალა ერთგვარად ტაქტიკა ოპოზიციამ, რომ ამჯერად ისაუბროს კონკრეტულ თემებზე. სულ იყო ამაზე წამოძახება, რომ აი დაპირებებზე არ გვესაუბრებიან. მე ვფიქრობ, რომ იმდენად ჩამოყალიბებულია დღეს საქართველოს მოქალაქეთა უმრავლესობა იმაზე, რომ ეს ხელისუფლება უნდა წავიდეს, ყოველ შემთხვევაში მართველი გუნდი აღარ უნდა იყოს ქართული ოცნება, რომ ამასთან დაკავშირებული კონსენსუსის კიდევ ერთხელ მტკიცება არის რაღაცა ღია კარის მტრევა. ახლა უკვე ალტერნატივა სურს, რომ მოისმინოს საქართველოს მოქალაქე ოპოზიციისგან იმასთან დაკავშირებით, თუ ჩვენ რას გავაკეთებთ განსხვავებულად ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, მათ შორის ადგილობრივ დონეზე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი ხედვა აქვს ნიკას და ამას კიდევ უფრო განავრცობს საკუთარი პრეზენტაციის დროს, წარადგენს სხვა პოზიტიურ გზავნილებს. მე პირადად ნამდვილად მოხიბლული ვარ იმ გზავნილით, რომელიც მან გააჟღერა ბავშვთა კვებასთან დაკავშირებით და ის სრული სამარცხვინო, მე ვფიქრობ, ისტერია, რაც გამოიწვია ამან ქართული ოცნების რიგებში, კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ არანაირი პოზიტიური დღისწესრიგის შეთავაზების უნარი არ გააჩნია ქართულ ოცნებას. ისინი აი ამ სიძულვილით ახსავს კალაძის მხრიდან ეს კონტრშეთავაზება დაღიქვით ერთგვარად. შეთავაზება შეიძლება იყო, თუმცა ესეც ეწინააღმდეგება მათსავე სიტყვებს გუშინ, როდესაც მათ თქოს, რომ რაღაც მუნიციპალურ დაქვემდებარებაში არ არის სკოლები და ამიტომ შეუძლებელია ამ პრობლემის მოგვარება ამგვარად, რაც არის სრული სიცრუე, იმიტომ რომ სოციალური დახმარების პროექტების გაკეთება ბუნებრივია, მერია შეუძლია, უბრალოდ მას ნაკლები ფული დარჩებოდა მოსაპარა და კორუფციული სქემებისთვის, რომელსაც იყენებს საბიუჯეტო სახსრებთან მიმართებაში. ეს არის მისი მთავარი პრობლემა და არა ის, რომ არ არსებობს გზა ამ პრობლემების მოსაგვარებლად. უამრავ სხვადასხვა ქვეყანაში, თამარ, მინდა გითხრათ, მათ შორის ქვეყნებში, სადაც მეც მიცხოვრია, სოციალურად დაუცველ ბავშვებს აქვთ მექანიზმები იმისთვის, რომ მათ მიიღონ უფასო კვება სკოლებში და ეს ხდება ისე, რომ მათი ღირსებაც არის დაცული, არ განასხვავებს და მადისკრიმინირებელი ეს არ არის მათთვის სხვა ბავშვებისგან და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან სწორი ინიციატივა და ზოგადად სწორი გზა, რომელიც არჩეული აქვს ნიკა მელიას. ამ თემაზე მაყურებელს ვეტყვი შემდეგ სტუმართან ერთადაც ვისაუბრებთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა მრავალმხრივი და ბევრნაირი გამოცდილების მქონე. ბოლოს კითხავთ, დღეს ჩრდილოვანი კაბინეტის პრეზენტაცია აქვს ოპოზიციას, შეიძლება ითქვას, რომ ეს ალბათ არის ტაქტიკა ამ შიშის პოლიტიკის წინააღმდეგ ოცნების მხრიდან, რომ აი ერთპიროვნულად ერთი პარტია ბრუნდება. დღეს რა სიურპრიზებს უნდა ველოდოთ? მოკლედ გითხარით ჩრდილოვან კაბინეტს. იცით რა არის, იმდენად ყავლი გაუვიდა ამ შიშის დანერგვის პოლიტიკას, მე ვიტყოდი, რომ მე ასე არ აღწერდი, ასე ვთქვათ, ნიკა მელიას ამ პრეზენტაციას. შეიძლება რაღაც მცირე სეგმენტისთვის ეს შიში კვლავ აქტუალურია, მაგრამ რთულად წარმოსადგენი მგონია, მათ შორის პრეზიდენტის სააკაშვილის ჩამოსვლის შემდეგ, რომლისგანაც მტრის ხაზს ქმნიდა ქართული ოცნება მრავალი წლის მანძილზე და ამბობდა, რომ ეს გამოიწოდა ტოტალურ დესტაბილიზაციას და არეულობას, და ჩვენ ნახეთ, რომ ეს ასე არ მოხდა, რომ მისი ერთადერთი მოწოდება იყო არა რაღაც დალადობრივი სცენარი, რომლითაც ქართული ოცნება აშინებს მოსახლეობას უკვე მრავალი წელი, არამედ მისგან ერთადერთი მოწოდება იყო ის, რომ უნდა წავიდეთ არჩევნებზე, რომ საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ უნდა გამოჭედოს ამ ქვეყნის ევროატლანტიკური ბედი. მოულოდნელობა, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად უნდა იყოს სხვაგვარად, არ არის საინტერესო ხო ესეთი პოლიტიკური მოვლენები. კიდევ ერთხელ მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი, ძალიან პოზიტიური გზავნილები წარსდება ნიკა მელიას საზოგადოების წინაშე და კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვავს იმას, რომ მრავალპარტიულობა არის გამოსავალი იმ უმწვავესი პოლიტიკური კრიზისიდან, რომელშიც ახლა ქვეყანა იმყოფება. ძალიან დიდი მადლობა. თინა ბოკუჩალა იყო ჩვენი სტუმარი, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი.